Randenime țlianie lodini șemdec, varketelis metro sadgurși sa reabilitatio samușaubi, zbebare artitenderis camuțhadebi șemdec, gamuțda compania romalit sa remonto samușaubi chatarabs obiecte zapulși ori tweetai kedeba. Metro sadgurși oretaș tweet metal chamușlili, ceri am drum de arări sa adgenili rațmuzaurab sa acmodit discomfort sucmis, ceri ahlad reabilitire boli sadgurși chabare biden randenime tweshi chamo ingra, mașin mizezat uharis ho chatareboli samușaubi de sahalda. 8 წლიანი პაუზის შემდეგ მომდევნო კვირიდან ვარკეთილის მეტროს რეაბილიტაცია იწყება. Პროექტის ღირებულება 13 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. Რეაბილიტაციის ფარგლებში მეტროში და ინფრასტრუქტურის სრულად მოწესრიგებაა დაგეგმილი. Პროექტის დასრულებას 2024 წლის ზაფხულში ვარაუდობენ. Უსაფრთხოების მიზნით ვარკეთილის მეტრო ორი თვით სრულად დაიკეტება. Დაკეტვა ზაფხულში გზართნაკადის შემცირების პერიოდში იგეგმება. Ამ ორი თვის განმავლობაში თბილისის მერია მეტროს ალტერნატივად მგზავრებს სხვა საზოგადოებრივი ტრანსპორტის დამატებას Basta Ხელშეკრულების საერთო ღირებულება შეადგენს 13 მილიონ 400 000 ლარს, რომელიც მოიცავს სადგურის ინტერიერისა და ჩიდა ინფრასტრუქტურის სრულ რეაბილიტაციას, მათ შორის განხორციელდება არსებული ასბესტის ჭერის დემონტაჟი და ახალი ჭერის მოწყობა თანამედროვე მასალებით, ვარკეთილის მეტროს დაბლა ბაქანზე და დახრილ გვირაბში ასბესტის ჭერის უსაფრთხო დემონტაჟი მონტაჟის სამუშაოებისთვის მეტროსადგურის დაკეტვა მოგვიწევს დაახლოებით ორი თვით, თუმცა ჩვენ გავიარეთ ეს ყველაფერი და ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება ივნისიდან ივნისი-აგვისტოს შუალედში. Რა თქმა უნდა, წინასწარ მივაწოდებთ ინფორმაციას მოსახლეობას. Მეტროსადგურის დაკეტვის პერიოდში ყველაფერს გავაკეთებ და ვეცდებით, რომ ვარკეთილის მიმართულებით სამარშრუტო ხაზები დავამატოთ სათანადო რაოდენობის ავტობუსებით, რათა მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი მგზავრების დანიშნულების ადგილამდე მისვლას. ვარკეთილის მეტროს რეაბილიტაციის სამუშაოები მომდენო კვირას უკვე დაიწყება. Კარგია რომ დაიწყება, მაგრამ ცუდი ის არის, რომ ამდენი ხანი ვერ მოხერხდა. Მე ვიმედოვნებ, რომ ბადა კონსტრაქშენი იქნება ის კომპანია, რომელიც კეთილს ინდისიერად შეასრულებს ვარკეთილის მეტროს სარეაბილიტაციო სამუშაოებს. Ბოლოს ვარკეთილის მეტროს რეაბილიტაცია 2017 წელს დავით ნარმანიას მერობის დროს ჩაუტარდა. Თუმცა რამდენიმე თვეში მეტროსადგურში ჭერი ჩამოინგრა, რის მიზეზადაც უხარისხო ჩატარებული სამუშაოები დასახელდა. 4 წლის განმავლობაში ვარკეთილის მეტროს რეაბილიტაციის ჩატარების სურვილი არც ერთმა კომპანიამ გამოთქვა. Საბოლოოდ კი გაირკვა, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოებს კომპანია ბადა კონტრაქტშენი განახორციელებს. Pasuvisgeblobis gamo to arasakmarisi gamotsdilebis gamo ar gamotkves survili aiam sadguris reabilitatsiis proektshi monatsileobisatvis gasul tsels chven davdet aseve khelshekuleba ert kompaniasa romalmats samtsukharod ver sheasrula dagisrebuli valdebulebebi da sheuzqitet mas khelshekuleba da rogurs gitkharit ekhla akhal kontraktortan davdet khelshekuleba is mzatare sheudges samushaveobs da imedi gvaqs rom am khelshekulebis parglebshi dasruldeba am sadguris reabilitatsiis Თბილისის სატრანსპორტო პოლიტიკის ფარგლებში სხვა მეტროსადგურების რეაბილიტაციაც იგეგმება. Აღნიშნული რეაბილიტაციისთვის დაახლოებით 55 მილიონ ევროზე მეტი ფინანსური რესურსი დაიხარჯება. Თანხას ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი გამოყოფს. Ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების ჩართულობა, იმიტომ რომ შესაძლებლობა ექნება ასევე უცხოურ კომპანიებს მიიღონ მონაწილეობა, ვისაც ამ ტიპის სამუშაოების ჩატარების გამოცდილება აქვს. Სამწუხაროდ საქართველოში გვაქვს ეს პრობლემა, რომ არავის არსურ სამხელა პასუხისგებლობის აღება. Თბილისის მერია ტაქსის რეფორმის მესამე ეტაპსაც იწყებს. Ამ თემაზე მეტი დეტალი ხვალ გახდება ცნობილი. კახა კალაძე ამ თემასთან დაკავშირებით პრეზენტაციის გამართვას გეგმავს.